კაცი ქართველი თუ არის ჩვენი სულ ყველას მიზანია, ჩემო ძმებო და დებო, ქართული ჯიშის ცხენის პოპულარიზაცია, ქართული საქმის პოპულარიზაცია, ჩვენი დევიზია წინაპრებისაკენ. მიხა ხელაშვილს ახმარეს დანუჩიტყე. ერთია ქვეყანაზე ჰერია ბიჭებო ჰერია. დაწყებული ილია ჭავჭავაძის, ვაჟა ფშაველას და გოდეთი შოხელის შემდეგ წრედი წრის ღორიძია რომ მიხა ხელაშვილის სულის მოსახსენებელი ყოფილიყო. არ ვიცი კიდევ ერთხელ მოვიდა ეს ლამაზი დღე. ჩვენ ყველა კარგად ვიცით, რომ დღევანდელ დღეს ივნისის პირველ კვირას აქ იმართება სახალხო დღესასწაული და დოღი. ბრიტანეთს აქვს ეგეთი ხევსურეთი, შოტლანდია ქვია, გეყურება? კი. ხო და აი იქაური ქალი მყავს მე. ხო და მე ხევსური ვარ და ის კიდე შოტლანდიელი. ეს არის ჩემი სახლი, ეს არის მისი სახლი, გენაცვალოთ ჩემი სახლი. კაი ყმების შეყრებაა, გენაცვალოთ ჩემი თავი. ბომბეზდა იქაურობა ჩემო ტატო. მეც მომბეზდა ეს პარიზი და აღარ შემიძლია. ბროდვეი. მე მინდა მაგისი ბაღის ჩემი დამკვრელი საქართველო მინდა. წინაპრების ცოდნა და მათი საქმენი არის ჩვენი ყველაზე მთავარი წიგნიც, კომპიუტერიც და ყველა ის, რაც ვიღაცას გვახვევენ ვიღაცები თავზე. გაუთანასწორო ბრძოლებით დაღლილი გასკავკასიონზე მამაცი შამილი. არ წახვიო განა ქაქუცას მიხაო არჩიე სენას ციცქნა წაწადა იცხონოს ჩემმა სულმა მარადის კაცი იყავ და დარჩი კაცადა. აი ეს გახლავთ პრიზი ჩემო ძვირფასებო. ქართველების ქართველებად დარჩენა არის ჩვენი მთავარი მიზანი ხალხო.